Rasengan. Dagi chire. Moagen salmebits uqolas shemokargebo, es aris Temur Gvaradze, es ki chemi shemdegi let's play, magram dges vitamashebt tamash romels pirlad chans megoni channels, es aris Naruto. Komentarebshi didi khania ukve uamchneb rom ძალიან ბევრმა იცის ნარუტოს თემატიკა, ანუ იციან რა არის შარინგანი, იციან რა არის ჩიდორი. იქიდან გამომდინარე, რომ კომენტარებში ხშირად ვხედავდი ამ ანიმეს ნარუტოს კონკრეტულ ტერმინოლოგიას, ვიფიქრე, რომ შეიძლება ჩემს კომუნიტიში იყოს ბევრი ხალხი, ყოველ შემთხვევაში 50% მაინც, ვისაც ნარუტო მოსწონს. ასე რომ დღეს მე და თაკო შევერკინებით, საუკუნე შერკინება იქნება და ყველაფერს ისე გავაკეთებთ, როგორც იყო ნარუტოში, ანუ ნარუტოს დავაბეზრისპირებთ სასუკეზე და ვიქნებით იმ ტურში, რა ქვია, ეს ორი ძეგლი რო იდგა, სადაც პირველად მოხდა მათი შევლილი. სადაც ყველაფერი დაიწყო, yes. დღეს ესე გამოჩდებით, იმიტომ რომ ნუ health bar-ი და ყველაფერი საკაიფოდ ჩანდეს. პირველი 3 რაუნდი გავუ. გონია რო გვეყოს. მოკლედ დღეს ანუ კომპიუტერი კარგად მუშაობს, შემოკარგებო. ავირჩიოთ ეს ტური. უბრალოდ დისპლეი კაპჩერით ვიღებთ, იმიტომ რომ არ აფიქსირებს game capture-ი ამ იმას და შეიძლება პატარა FPS დროპები იყოს, მაგრამ ჩვენი ბრალი ნამდვილად არა. თვითონ OBS ვერ აქვს თავის მოტორზე ყველაფერი. დავა, let's go. გავაცნოთ, აი ეთეთ არაფერი არ უნდა გააცნო. Let's go. Kick some ass. Na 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 na. As always, I hate you. Yeah. Okay. No way waking it loud. Okay, nice. Da вообще ара мак дамугамებულიო თაკო. ივინა გამძუყნა, მოდი აქ. ნახე რა ტრანსპორტ იმებს აკეთე. Ста! Ორ გადავ. Awakening არა გვაქვს ჯერ? ჯერ არა. ჯერ ის. შეგევსო უკვე ტიშტო. აუ ვერ იმას აი იმებს რო აკეთე, მაგარი what the fuck გამიგდო იმე სასკე ხოძია, მაგრამ მაგონი მაგარი დაცემია სასკე. არა, ნარტო უფრო დაცემია. Rasengan. მაინც დაგიჭირე? შეგიძლია ვეიქინ გააკეთო. Yes. მართლა გინდა? არ მაცადა, thank you. Okay. ეხა უყურე. ვეღარ ვაკეთებ shit. აუ, кай რა ჩიდორი ხო არ მეღადავ. ეხლა მოდი აქ. აჰა. დაგასწარი, მოდი. სად გაიქეთ ძმა? ენა შორს. აუ, საღოლ ხო არ მეღადავ. გეყოფა დარტყმები. ახა კი. Yes. Do. No. აუ, ხო არ მეღადა. Hello. მოიგო ნარუ. სასკე მოიგო. სასკეს დარხეული აქვს. მოიცავ. აუ, რანაირად. რა ვიცი. ხო მაგარია ხალხო. სულ გარბი ხარ. როგორც ყოველთვის, იმენა, no shit. სასკე ყოველთვის გარბის, იმენა, hit and run. Yay! ესეთი თამაში გვაქვს, შემოგარგებო და რა ვიცი, რას ფიქრობთ, აუცილებლად გითხარით, თუ მოგეწონებათ და რაღაცა, აი შემდეგში მაგალითად აი კომენტარებში შეიძლება დაწეროთ, ვინ გინდათ რომ შევარკინოთ ერთმანეთს, ხო ასე ხარ? კომენტარებში აუცილებლად დაწერეთ და თუ კარგი გამოხმაურება ექნება ამ ვიდეოს, იცით რასაც გულისხმობ კარგი გამოხმაურებაში, აუცილებლად ვეცდები რომ შემდეგი ნაწილის გადავიღოთ. თუ რა თქმა უნდა სურვილი გექნება. ჩემი აზრით ძალიან მაგარი თამაში. ნახეთ ვინ აყავთ კიდე. არ მაინტერესებს ვინ აყავს. შენ ხარ სასკე, ხო? მე ვარ ნარუტო. რომელი წლები? ზევინიო სტაპიატი ვასმოი. ძალიან მაგარი. იე. ბაზარი არა ძმა. არ შეიცვალა არაფერი. არ გაიზარდნენ ესენ. არა, ეს ყოფს და. ნა. What? დაბრუნდი ნარუტო. ოიოიოიოიოიო. ეს მე თვითონაც არ ვიცი როგორ გავაკეთე. არა, უშავს. Fuck. მეტკინა. ეხა შენ წგიდგინებ.
Get wrecked, Sasuke. What the fuck? Oh, I. Nahe, isu. Transformation jutsu to ragazan. No mik de pami maps to. Aw, chemikai. Ай, то дамичера всё. А ну, ту галеке. Ту фимена. Саси. Саске. Сасуке. Нахе, эцам, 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 эцам. What? Дакуртис, როგორ შეეცვალა? Oh, I don't care. Вици. I know. Ку არ გადაობდ. То. It's a twin. Хаде. ჯირაიასთან ვისწავლე, მაგარი ხოდები და დარხეული გა. ეს დარხეული გა ყაიმე. Hello. Naruto გამიფესტეს. Ара! No! Not Shurinken, კი არა და ჩიდორი. აა მე პირველი პლეიერი ვიყავ. Shit! Are you cheating me? მე ვაწებოდი აა 1-1 ნიჩიო ნიჩიო. აა გაიცი ბიჭო. აა ხაჩი მის secret technique to finish off. აუ კარგი რა არა სწორია ეს ნამ. ნახე რა დაიკლა მკლავზეში. ნახე ნახე ой, агарам. Ау, თუ ვიცოდე რა ხდებოდა სიხარულ. ჯო, მე გადამეკეტა ძმო. კიდორი. Second round. Awakening-ი ვაფშე გადაიდო. კაი, ეხლა უკვე ისა, რა ქვია. ანუ მამობის როლებში. ხო. ჩვენ უხელო იქნები? ხალხალხელით? თუ არის, არ ვიცი. კი, არის. არის? ოკეი. თუ შემდეგი let's play-ს იქნება, იქიდან გამდინარე თქვენ როგორ მოგეწონებათ ეს ვიდეო, აა რომ ისტორიული ბრძოლები შემოგთავაზოთ, აი ზაბუზას ბრძოლები მაგალითად. სასორი. ხო, სასორი, იტაჩი. იტაჩი. ავი, რამდენი არიან, ხო? ოროჩიმარო. ოროჩიმარო, ხო. დაიწყეთ? დაიწყეთ. აა შენ უკვე ისა გაქვს, ხო? ჩიდორ. არა, ჩიდორი იასნა გაქვს, ამატერასუ. ამატერასუ. Small problem again, sahelebi. I'm out of here. Okay. Damn it, this glandy. Car kino ivinebi. Ai. Ave vina. Naruto gadairie. Au, kargi, ver mumshordi tip. Fuck. Amateras. Блядь, вообще ვერ ურტყავ. Au, really? შენ რო გამიშვი სამყაროს იქით? Არა, უშეს. შენ სულ გარბი ხარ, ნახე. შენ გარბი ხარ. ნა, დაიჭირე. Ара. Ара ღმერთო. ვერ გაცილე თავი აი მენ. ოჰოჰო, სიო. აი გამოდი. დოი. გაიგდე. აა, კი, როგორ არის? სახე გაძრო. ნა! აუ. ოკეი, ნუ ცანცარებ. სადაგცდა? აუ, სად ურტყავს დედას პიცავა გადავირევი რა. აა, სულ უკნიდან. სუკა იობანაა, ბლად. ნარუტო კი არა, სასკეს დედის გლანდი იმ. ტიპი მე ნავადო მყოფია ძმაო. სულ უკნიდან მირტყავს, წინიდან ერთი არ დაურტყია. მოდია. ადი. ნახე, იმასაც გაექცა.
შანსი არ არის. დედას მისავარ თუ მოგაგებინო. სასუკეს ჩმორი დედამ. დავაი დააწექი. დააწექი. მაგარი ტექნიკა აქვს მო. იტაჩი მთვალები გადაუნერგა. ტიპმა იმენა ყველაფერი გათვალა. მან მაინც ჩუტყვავილა. გენერატი არ ვიტყვი. ძალიან ვიცი. ტიპი იმენა ხელს დავარტყავ და ეგრევე უკანჩდება და მე კიდე ვერ ვასწრებ მოტრიალებას, არ შვება. ძალიან კაი. არ იყო კაი. დავაი. არ მაინტერესებს ნარტო მოიგებს ამ ბრძოლას. ორჯერ მოგიგეო. ხო, კი, არა უშავს. ერთხელ ხომ ის უნდა მოვი. ხოდ, ევეიკინგი გონდა. სკატარი ევეიკინგი. და. სანამ ამას ჩავრთავ. აქტეთ. ალელუია. Come on here, please. Да. It happens, I guess. What up? Рато магебинев. А вици. Моди. I must be Hokage. მეორე ნაწილი ამ Let's Play-ში აღარ გამოვა. არა, არ ელოდოთ. კარგად. Stop recording, start rendering. I'm out of here. ჩლი თამაშს. I don't give a shit. Okay. რა გაჩხო მაინც? არაფერი. სხვათა შორის. შემოკარგებო. აი ეხლა როცა ვიდეოს ვიღებდით, რაღაც მომენტში სანამ დავიწყებდით უბრალოდ რაღაც მომენტში ანუ მოგვივიდა პოსტა და ჩამოვიდა პანელი, რომელიც დავამსხვრიეთ ამას წინათ ვიდეოში. მამ ჩემ დაგასაკვირად ძალიან მაგარი გამოხმაურება ქონდა იმ ვიდეოს და ძალიან დიდი მადლობა. არ ვიცი რა მოგეწონათ იმ ვიდეოში, უფრო მაგარ ვიდეოებს ვაკეთებ ხოლმე და ის არ მოგწონთ. და მაინდამაინც ეს მოგეწონათ, როგორ დავამსხვრიე 4500 დოლარიან კომპიუტერი. Nice. Okay. ყოველ შემთხვევაში მე იმედი მაქვს, რომ ეს ვიდეო მოგეწონება. თუ იქნება გამოხმაურება, აუცილებლად გადავიღებ. თუ არ იქნება, მე და თაკო გავერთობთ ჩვენთვის. მე. თქვენთან იყო თემურ გვარაძე, თაკო რობაკიძე. Winner. აბა, ჰე, აბა, ხოდა, მომავალ შეხვედრამდე. Stop recording, start rendering. And Rasengan. ამჯერად ანტიბეჩავი მივობეჩავე. Bah.